ჩვენი ყოზირები რაც იყო, ანუ ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ მოედანმა საშუალება არ მოხსნა სამწუხაროდ. პირველ რიგში მინდა მიულოცო ბატონ შეროზიას. ჩვენ გუნდს რაც შეეხება, ბატონმაც ვერ შეძელი ჩვენი თამაშის ჩვენება. რომ ძიმე შეხვედრა ქონდა, კარგი ახალგაზრული გუნდი იყო ჩამოსული, მინდოდა ცოტა უკეთ გვეთამაშა, მაგრამ მინდორმა იმის საშუალება არ მოგცა. მოხარული ვარო დებიუტი შედგა ჩემი ხობის კოლხეთში და ახარებული ვარ.